გის მენეჯე, არც კი გაბედო ფოტოსესიაში მონაწილეობის მიღება. საყვარელო, შენ რატო მერევი? ყველაფერი უნდა იცოდეს. რა უნდა ვიცოდე, რატომ არ უნდა მივიღო მონაწილეობა? აი შეგილ, მეგობარო, შეიძლება არ იცი. როგორ ვუთხრა? არა, უნდა ვუთხრა. აი შეგილ, ქმარი გღალატობს. რა? ვისთან? მოუკლავ. იმ დიზაინერთან. რა ქვია, ელიფი? სულ ერთმანეთს ხვდებიან. საიდან გაიგე? საიდან გავიგე? რა მნიშვნელობა აქვს, აი შეგილ? რა მნიშვნელობა აქვს? კვამლი უცეცხლოდ არ ჩნდება. შეიძლება ტყუილიც იყოს, მაგრამ შენ ქორწინებას გაუფრთხილდი. თორემ ზურგს უკან ლაპარაკს დაიწყებენ. არაფერი არ ხდება. ვიცნობ მაგ კერას. მეგობრები არიან. ძველი მეგობრები. ჯანი არ მიღალატებდა, ასეთი არ არის. ეს რა ჯანდაბაა? ეჯე, ნუ მაბრაზებ, ჭორებს ნუ ავრცელებ. აი შეგილ, ეს რა არის? არ მინდა ფოტოსესია. რა მოხდა? ხუთ წუთში რა შეისვალა? აზრი რატომ შეისვალე? რა მოხდა, მითხარი? ვიფიქრე და გადავწყვიტე, რომ ფოტოსესიაში მონაწილეობას არ მივიღებ. რატომ? ბევრი საქმე მაქვს. ჭურჭელი უნდა დავრეცხო, ტანსაცმელი და კიდევ რა ვიცი რა. კიდევ რა? სცენარსაც უნდა მიმხედო. თავი მისკდება. რაც არ გაქვს, ის როგორ გისკდება? ჟურნალისტებთან არ გამოუჩნდები. რაც გინდა ისქენი. აი შეგილ, მოიცადე. მოიცადე, ასე რატომ იქცები გამაგებინე? არაფერია. ჟურნალისტებთან ვერ გამოუჩნდები. საქმეები მაქვს. შემოთავაზება მაქვს. რა? რა შემოთავაზება? სახლს მე დავალაგებ. შენ სცენარს მიხედე. მეტი დრო გიქნება. სახლს დაალაგებ? შევთანხმდით. თანაბრად, თანაბრად. მიდი უფრო ძლიერ. ნელა, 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 აი ასე. ოჩახ. მარტო ამას როგორ აკეთებდი? არ ვაკეთებდი. რა? მოკაჩე, მოკაჩე. მიდი. კიდევ, კიდევ. მიდი, მიდი. მიდი, მიდი. ოჩახ. ძალიან ხომ არ დაშავდი. ამას რომ მორჩები, მტორსას როტი აიღე და ყველაფერი გამოწმინდე. აი შეგიო, ვიპოვნე, მაგრამ ამით რა უნდა ვქნა? თუ გინდა სამახსოვრო ფოტო გადაიღე. ძალიან სასაცილოა. მითხარი, რა უნდა ვქნა? მერთო, შეერთე. საჩევა ერთო, სად არის? რა იყო, დაიკარგა? აი შეგიო. იქ არის. მოიცადე, მოიცადე, ფრთხილად. ჯერ სასტუმრო ოთახიდან დაიწყე. ელი მტკივა. ანა
იცოდე ამას თუ სპეციალურად აკეთებ. რა იყო, არ შეიძლება დამახველოს. ურცხობილა ზირს ნუყრე და ვიღალე. კარგი, მართლა, შემოქმედებით პროცესში ხელს მიშლი. შეშლილ დიასახლის გავხარ. მე შენ გიჩვენებ. გიჩვენებ მეთქი. რა? არაფერი მითქვამს. კარგი. ისე აქაც ყრია. ორცხობილა. ფრთხილად. ფრთხილად გამოასუფთავე. ნაზად. ისეთი რთული არაფერია. არ შეიძლება დამახველოს. ასე არ შეიძლება, ხაზები დაემჩნევა. ფურცლით გაწმინდე. თავი დამანებია შეგილ. თუ აკეთებ ნორმალურად, მაინც გააკეთე. შეხედი, ასე ხაზები ჩნდება. გეყოფა შეგილ, გეყოფა. ბოდიში. არა, ერთი აქ მოდი, მე შენ გიჩვენებ. მოდი, მოდი. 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 წყალი გადაღვარე. ეკონომია უნდა ისწავლო. დიასახლისობაც სასწავლი გაქვს. ნამღალე, არანაირი რეპორტაჟი აღარ იქნება. რანაირი საქმეა.